ანუ აღარ იქნება. ხმაურიანი დაპირისპირება პრემიებისათვის მართველი გუნდის ნაწილი ერთმანეთს და ასევე ოპოზიციის დეპუტატებს დაუპირისპირდნენ თბილისის საკრებულოს ხდომაზე დღეს თვითმართველობის წევრთა ნაწილი პრემიალური სისტემის გაუქმების ფორმაზე ვერთანხმდებოდა. საბოლოოდ მხარეებმა განცხადება შეიმუშავეს და ცნობილია რომ ცვლილება რეგლამენტში არ შევა სამუშაო ჯგუფის შეხვედრაზე დღეს თვითმართველობის ორგანოს წევრები სწორედ საკრებულოს ახალი რეგლამენტის ცვლილებებზე მსჯელობდნენ. როგორ ვითარდება მოვლენები ახალი მოწვევის საკრებულოში დეტალებზე უკვე ირინა კეჭარმაძე ისაუბრებს ინა გადა წყდა თუ არა უკვე პრემიერის გაცემის საკითხი და მოახერხეს თუ არა დაპირისპირებულმა მხარეებმა შეთანხმება რამეზე. დიახ, ირაკლის საკრებულოს სხდომა რამდენიმე წუთის წინ დასრულდა და საკრებულოს დეპუტატები ერთად შეხვდნენ იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ისინი პრემიებს აღარ მიიღებენ. განცხადებას რეგლამენტში ეს დებულება არ შევიდა, თუმცა საკრებულოს დეპუტატებმა შეიმუშავეს ერთობლივი განცხადება და მას ყველა საკრებულოს წევრი აწერს ხელს. უმცირესობის პროტესტი გამოიწვია ამ ფაქტმა, რომ პრემიერების დარეგულირების საკითხი რეგლამენტში არ მოხვდა და მათ ბოიკოტი გამოუცხადეს რეგლამენტს, ასევე რეგლამენტს მხარი არ დაუჭირა დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენელმა და ალეკო ელისაშვილმა დამოუკიდებელმა დეპუტატმა. ნაციონალური მოძრაობა ასევე პრემიერების წესის რეგლამენტში ასახვასთან ერთად მოითხოვდა, რომ გაუქმებულიყო ის დებულება, რომლის მიხედვითაც საკრებულოს დეპუტატს ერთმევა სათათბირო ხმის უფლება თბილისის მთავრობაში. ასევე ალეკო ელისაშვილი მოითხოვდა, რომ ალეკო ელისაშვილი კი მოითხოვდა იმას, რომ შემცირებულიყო კომისიის რაოდენობა. შეიძლება უკვე დაამატეს საკრებულო უარი თქვა პრემიერზე. ეს არის არამხოლოდ პოლიტიკური გადაწყვეტილება, რომელიც განცხადებაში აღაშფერებული, არამედ საკრებულოს დადგენილებით იქნება სამუშაო ჯგუფი, რომელიც მომზადებს რა შესაძლებელ პროცედურებს, ეს იქნება აპარატთან მიმართებაში, დეპუტატებთან მიმართებაში და შემდგომ ცვლილებებს, რომელიც აისახება რეგლამენტში. ეს გადაწყვეტილება მიღებულია და საკრებულომ მეტყვად მიიღო ეს გადაწყვეტილება. ნაციონალური მოძრაობის ორივე ფრაქციამ არ დაუჭირა მხარი რეგლამენტს, მიუხედავად იმისა, რომ მთელი რიგი ჩვენი შეიძლება იქნა გათვალისწინებული, რა თავისთავად კარგია, არ იქნა გათვალისწინებული ისეთი საკითხი, რომ მნიშვნელოვანი, როგორც არის საკრებულოს წევრის სტატუსი და მისი ფუნქციები და მთავრობის ხდომაზე მას სათათბირო ხმის უფლება ჩამოერთვა, რაც იყო წინა რეგლამენტში, რაც დაუშვებლად მიუაჩნია. კმაყოფილი ვარ იმით, როგორც მოხდა ფორმულირება. ჩვენს მეუღებელი იყო, რომ მხოლოდ ფრაქციის სახელით მოხდა თავიდან ფრაქციის და არქული ოცნების ფრაქციის ნაწილი ვაცხადოთ, ეს მეუღებელი იყო. საკრებულოს სახელით რომ გაკეთდა განცხადება, ეს ძალიან კარგია. და ის არის დათქმა, რომ შეიძლება სამუშაო ჯგუფი, რომ რეგლამენტში წაისახოს ეს ყველაფერი. ანუ ფორმულირება არის აბსოლუტურად მისაღები, ძალიან საკრებულოს სახელით არის. რა თქმა უნდა, ამას ჩვენც ვითხოვდით, ითხოვდნენ სხვა დეპუტატებიც, ხოლო მას შემდეგ რაც უკვე მოითხოვეს შესვენება და გავიდნენ კონსულტაციებზე, არ ვიცი კონსულტაციების შედეგად ამ შენობაში გადაწყდა თუ სხვაგან, რესპუბლიკა პარტიამ მოხსნა აღნიშნული საკითხი, მაგრამ მიუხედავად ამისა დემოკრატიული მოძრაობის მიერ დაგანებული იქნა საკითხი და მხოლოდ ერთი ხმა დააკლდა იმას, რომ რეგლამენტში ჩაწერილი იყო პრემიერის საკითხი. თუმცა მთელი დღის განმავლობაში ცხარე დებატებისა და დაპირისპირების ფონზე მიმდინარეობდა. დაპირისპირება დეპუტატებს შორის გამოიწვია პრემიერების დარეგულირების საკითხმა. ერთმანეთს დაუპირისპირდნენ წინა საკრებულოს წინამოწვევის დეპუტატი ჯაბა სამუშია და დამოუკიდებელი დეპუტატი ალეკო ელისაშვილი. ალეკო ელისაშვილმა ჯაბა სამუშიას წინამოწვევის საკრებულოს დროს აღებული პრემიები შეახსენა. ასევე დაპირისპირება მოხდა ერთმანეთს დაუპირისპირდნენ ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების წევრები. ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ქართულ ოცნების წარმომადგენლებს გაახსენეს ასევე მისი მთავრობაში მოსვლის შემდეგ გაცემული პრემიები, ხოლო თავად წესთან დაკავშირებით უთანხმოება მოხდა თვითონ მართველი ფრაქციებს შორის. არ არის საინტერესო. ვიცი და პრემიერის ინიციატორი.
განცხადების ტექსტი, როგორც უკვე გითხარით, უკვე მიიღეს, თუმცა პირველად ტექსტთან დაკავშირებით შენიშნავა ქონდა მართვალ ფრაქციაში შემავალ რესპუბლიკულ პარტიას, რომლებიც იყვნენ ინიციატივები პრაქტიკულად პრემირების სისტემის გაუქმების. კოლეგებმა და მართველი კოალიციის წევრებმა რესპუბლიკული პარტიის წევრები დაადანაშაულეს პოპულისტურ განცხადებებში, რადგან რესპუბლიკული პარტიის წევრების ინიციატივა იყო ის, რომ პირველადი განცხადება გაკეთებულიყო არა მხოლოდ ფრაქციის წევრთა ნაწილის მხარდაჭერით, არამედ ამ განცხადებაში ყოფილიყო დარეგისტრირებული თითოეული საკრებულოს წევრის პოზიცია. ქართული ოცნება შემავალი ფრაქციების წევრთა ნაწილს მიგვაჩნია, რომ ქალაქ თბილისის საკრებულოში არსებული პრემირების წესი არის მანკიერი პრაქტიკა. დაღნიშნული დასარეგულირებლად საკრებულოში აუცილებლად უნდა შემუშავდეს საგანგებო წესი, სადაც ნათლად იქნება ჩამოყალიბებული საკრებულო თანამშრომლებზე პრემიების გაცემის წესი. ყველა ჩვენგანი ვარსო აგობს პრემიაზე, თუმცა მსგავსი განცხადება რომ გავიღოთ ყველა წევრისთვის საკრებულოს და მემორი გადიფერეს ამ როგორ წევრებთან მათაც მოაწეროთ, ხელი მათაც კი არა, რომელიც ყველა მეთოდით მოაწეროთ ხელი, პოლიტიკურად უფრო გამართებული იქნება. იმის მიუხედავად, რომ ოპოზიციური ფრაქციების ინიციატივები გაზიარებული არ იქნა, ახალი რეგლამენტი უკვე დაამტკიცა ახალი მოწვევის საკრებულომ და ორშაბათს გაიმართება საკრებულოს მორიგის ხდომა, სადაც იქნებიან არჩეული საკრებულოს თავმჯდომარის ორი მეადგილე, საკრებულოს კომისიისა და ასევე ფრაქციის თავმჯდომარეები. დიდი მადლობა ირინა კეჭახმაძე, საუბრობდა თბილისის საკრებულოდან პირდაპირ ეთერში.